და გმართიაც მობილო რა გაუბედავ შენზე და ეცადე მაღლაწამოდეკ რომ დაგინახო ეზედა წუციწოს მიცვლის მობილო ვეღარ გავირბენ წერზე და უაზროთ ლახვრით გამგმირეს სწეულ არ არის ფერზე და ორი ურჯულო შემოხვდა ძლივს მოდიოდნენ ფეხზე და სალამი მივეც ქართულად მათ შეიგინეს ჩემზე და ნასვამ ყოფილა დარძაღნი არა ამოხვა ტყელზე და მიხვდი პასუხი არ უთხარ და გავერიდე გვერდზე და ოცებ მობრუნდნენ დამჩეხეს ხმალ ვერ ვიკარი ხელზე და ზურგში ლახვარი ჩამარტყეს არაკაცურად წესზე და ორი ღმერთოს მსხვერპლი ვარ ეხლა გადვიდნენ ფერდზე და უკან გავყვები ორივეს ძიმეთ დავაცხრე მხრებზე და ხელ გამოჭრილებ შევწირავ ეს რომ გაბედეს შენზე და ალალ მართალ კაცი ყავი სიკეთის ძალა შეგწევდა ფიცავ დავალპოფ ორივეს ნადირ შევაჭმევ თებზე და ბლად ვიყავი მაგრამ გამიმწარ სიცოცხლე გამარჯობისთვის ხალხს ყოცავ თქვენნაირს არსად ვიცნობდე